ის რასაც საუდის არაბეთის სამეფო ტახტის მემკვიდრე და ქვეყნის დე-ფაქტო მმართველი მუჰამედ ბინ სალმანი მის ქვეყანაში აშენებს, ამ შემთხვევაში ფუტურისტულ ქალაქ ნეომს გულისხმობ, შინაარსითა და მასშტაბით დუბაიში მდებარე ბურჯ ხალიფას ან კუპერტინოში მდებარე ეფლ პარკს კი არ ედრება, არამედ პირდაპირ გიზის პირამიდებს, რადგან თუ ქალაქი ნეომი მართლაც აშენდა, ეს ნამდვილი სასწაული იქნება. თავისი არსით ნეომი დიდი ქალაქია, რომელსაც მუჰამედ ბინ სალმანი ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთში, ტაბუკის რეგიონში აშენებს. ეს ქალაქი, თუ შეიძლება მას ქალაქი უწოდოთ, 26500 კილომეტრის ფართობის მიწის ნაკვეთზე განთავსდება. აი წარმოიდგინეთ საქართველოს ტერიტორიის მესამედზე ერთი ქალაქი რომ იყოს განთავსებული. მუჰამედ ბინ სალმანისთვის ნეომი სიმბოლოა, რომლითაც საუდის არაბეთის ტრანსფორმაცია იწყება. ნავთობმომპოვებელი გიგანტი მთავარ წიაღისეულზე უარს ამბობს და მაღალგანვითარებულ ტექნოლოგიებზე გადადის. ასეთ მასშტაბებზე რომ მიდგება საქმე, ჩნდება ლეგიტიმური შეკითხვა, თუ რა ჯდება ნეომის აშენება. გამომდინარე იქიდან, რომ პროექტი დასრულებული ჯერაც არ არის, ზუსტი თანხის დასახელება ჭიის, მაგრამ ნეომის სავარაუდო ღირებულება $500 მილიარდს შეადგენს. ეს თანხა 17-ჯერ აღემატება საქართველოს მთლიან შიდა პროდუქტს. ნეომი სხვა შორის არ არის ტრადიციული გაგებით ქალაქი, რადგან ის არ წარმოადგენს ერთ სრულ სტრუქტურას. ნეომის პროექტის ფარგლებში რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტის შესრულება იგეგმება და თითოეული მათგანი სულ მცირე საპროექტო რენდერზე მასშტაბითა და გაქანებით არაფრით ჩამოუვარდება ჩემს მიერ ზემოხსენებულ ეგვიპტის პირამიდებს ან თუნდაც როდოსის კოლოსს. ნეომის პროექტის ფარგლებში მუჰამედ ბინ სალმანი მსოფლიოს უდიდესი ნაგებობის აშენებასაც გეგმავს. საუბარია 500 მეტრის სიმაღლის და 120 კილომეტრის სიგრძის შუშის სათავჯენზე, რომელიც სათავეს წითელი ზღვის სანაპიროზე იღებს და მთებსა და უდაბნოს კვეთს. ამ პროექტს The Mirror Line ჰქვია, მირორი იმიტომ, რომ შენობა სარკისებული ფასადი აქვს, ხოლო ლაინი იმიტომ, რომ შენობა ხაზის ფორმისაა. შენობის სხვადასხვა ნაწილს შორის გადაადგილებისთვის ადამიანები სათამჯერის ქვეშ გატარებული ჩქაროსნული მატარებლით ისარგებლებენ. ანუ ძალიან რომ გავამარტივოთ, საუდის არაბეთში იმხელა კორპუსი შენდება, რომლის სადარბაზოებს შორის მატარებელი იმოწმებს. მოსახლეობის გამოკვების საკითხის მოგვარება კი შენობის კონსტრუქციაში ინტეგრირებული ვერტიკალური ფერმების მეშვეობით იგეგმება. გადაწყვეტილია The Mirror Line-ში მცხოვრები ადამიანების გართობის საკითხიც. ამისთვის საუდის არაბეთის ხელისუფლება 300 მეტრის სიმაღლეზე საფეხბურთო სტადიონის აშენებას, ხოლო შენობის ქვეშ იახტების სადგომის მოწყობას გეგმავს. თუმცა ლაინის გარდა ნეომში კიდევ ორი განსაკუთრებულად ექსტრავაგანტული პროექტის შესრულება იგეგმება. ერთ-ერთი მათგანი ოქსაგონად წოდებული ინდუსტრიული ზონაა, რომლის მთავარი არსი ისეთი ადგილის შექმნაა, რომელშიც ქვაკუთხედი მდგრადობა იქნება. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ოქსაგონი მაღალტექნოლოგიური ადგილი იქნება, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ელექტრომობილები იმოძრავებენ. ამ ინდუსტრიულ ზონაში, რომელიც წითელი ზღვის სანაპიროზე განთავსდება, პორტი, ლოგისტიკური ცენტრი და საწარმოები მოიწყობა. ანუ ყველაფერი ერთ ადგილას იქნება და ოქსაგონი ჭეშმარიტად ჩამოყალიბდება იმ ადგილად, რომელსაც როგორც წესი ლოგისტიკურ ჰაბს უწოდებთ. თუმცა ბიზნესის განვითარების გარდა მუჰამედ ბინ სალმანი ნეომში საცხოვრებელი უძრავი ქონების ინდუსტრიის განვითარებასაც გეგმავს, მაგრამ ცხადია არა ტრადიციულად. აბა ასეთ პროექტებს რომ აკეთებს ჩვეულებრივ კორპუსებს ხომ ვერ ჩადგა. არა, ცხადია ვერ ჩადგა, რის გამოც საუდის არაბეთის პრინცმა 11 კუნძულიანი არქიპელაგი შექმნა გადაწყვეტა. არქიპელაგი ცხადია, ისევე როგორც კუნძულები ხელოვნური იქნება, თან თითოეული მათგანი განსხვავებული იქნება, როგორც შინაარსობრივად, ასევე იქ არსებული ხასიათითა და კლიმატით. ამ კუნძულებზე შეხვდებით როგორც იახტ კლუბებს, ასევე კორალურ რიფებს, მუზეუმებსა და საფარისაც კი. ეს ყველაფერი კარგი, მაგრამ საიდან აქვს მუჰამედ ბინ სალმანს ფული, რომლითაც ამ ექსტრავაგანტულ პროექტს დააფინანსებს? დაფინანსების ერთი ნაწილი საუდის არაბეთის სიმდიდრის ფონდზე მოდის, რომელიც $716 მილიარდის აქტივებს ფლობს და მართავს. ცხადია, იქვე არის მსოფლიოს რიგით მეორე ყველაზე ძვირადღირებული კომპანია საუდი არამკო, მესამე უფროსად, რომლის საბაზრო კაპიტალიზაცია $2 ტრილიონს აღემატება. თუმცა ამ ყველაფერთან ერთად მედიაში დაიწერა ისიც, რომ შესაძლოა ქალაქი ნეომი საჯარო კომპანია გახდეს, ხოლო მისი აქციები საფონდო ბირჟაზე განთავსდეს, რაც მუჰამედ ბინ სალმანს და კომპანიას დამატებითი კაპიტალის მოძიების საშუალებას მისცემს. აი ეს არის ყველაფერი, რაც ნეომის შესახებ ამ ეტაპზე ვიცით. დავალოდით და ვნახოთ, თუ რა იქნება და როგორ და მართლა მოივლინება თუ არა სამყაროს ნეომი, როგორც მსოფლიოს მეცხრე საოცრება, როგორც ეს საუდის არაბეთის სამეფო ტახტის მემკვიდრეს მუჰამედ ბინ სალმანს სურს.